Maxis Towers-ში Close Brand-ებთან ურთიერთობის სტრატეგიის პრეზენტაცია შედგა. Ამ პრეზენტაციაზე საერთაშორისო და ლოკალური გუნდების წარმომადგენლებმა ერთობლივად წარადგინეს Foresight Marketplace-ის სტრატეგია, რომლის მიზანიც არის Close სხვადასხვა სერვისის საშუალებით ბრენდებს ელექტრონული კომერციის განვითარებაში დაეხმარონ. მეტი ინფორმაციისათვის სტატია გაგიაშვილმა სიუჟეტი მოგვიმზადა. Axis Tower-ში Glovo-ს ბრენდებთან ურთიერთობის სტრატეგიის პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციაზე საერთაშორისო და ლოკალური გუნდების წარმომადგენლებმა ერთობლივად წარადგინეს Foresight Marketplace სტრატეგია, რომლის მიზანია Glovo-ს სხვადასხვა სერვისის საშუალებით ბრენდებს ელექტრონული კომერციის განვითარებაში დაეხმაროს. Foresight Marketplace მოიაზრებს ბრენდებისთვის ციფრული კომერციის მოკლე თუ გრძელვადიანი განვითარების სტრატეგიაზე მუშაობას. კომპანიაში აცხადებენ, რომ ბოლო ათწლეულში მონაცემებზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები Glovo-ს როგორც ბრენდის განვითარებისა და მარკეტინგული სტრატეგიის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ნაწილი გახდა. შესაბამისად, ტექნოლოგიური რესურსებიდან გამომდინარე, გლობომ გადაწყვიტა ბრენდებისთვის გაყიდვების ზრდაზე ორიენტირებული მარკეტინგული პროდუქტების შექმნას. Foresight Marketplace სტრატეგიის შედეგად მომხმარებლებისთვის დიდი ცვლილებები არ იგეგმება. ისინი ჩვეულებრივ გააგრძელებენ პლატფორმის სარგებლობას და მიწოდების ნაწილში ყველაფერი ძველებურად, სწრაფად და კომფორტულად გაგრძელდება. ცვლილებები იქნება ჩვენი პარტნიორებისთვის, რადგან სავაჭრო ობიექტებს ურთიერთ თანამშრომლობის ახალ გზებს შევთავაზებთ იმისთვის, რომ მათ Glovo-სთან ერთად თავიანთი ბრენდები უფრო მეტად გააფართოვონ. საუბარია ელექტრონული კომერციის განვითარებაზე და სერვისების მაქსიმალურად გაციფრულებაზე. მიზანი ტექნოლოგიური მეთოდების გამოყენებით ისევ და ისევ სხვადასხვა ბიზნესის ხელშეწყობაა. თავარი მიღწევა კი ის იქნება, რომ ონლაინ სივრცეში ბევრი რეკლამა მოვიზიდოთ. დარწმუნებული ვარ, ყველა ბრენდმა კარგად იცის ონლაინ რეკლამის ტრაფიკი და ღირებულება. Glovo-ს ბიზნეს ინოვაციის მიმართულება მოიცავს Food Corners, B2B თუ Glovo Express Markets. Glovo Express სპეციალურად მიტანის სერვისისთვის შექმნილი მარკეტის კონცეფციაა, რომელიც პირველადი საჭიროების ყველანაირ კატეგორიას საერთიანებს, მომხმარებლისთვის პროცესებს ამარტივებს და ეგრეთ წოდებულ ultra fast delivery შესაძლებლობას ქმნის. Glovo-ში აცხადებენ, რომ ამ პროცესში უდიდეს როლს პარტნიორი რესტორნები თუ ქსელური მარკეტები ასრულებენ, რომლებიც Glovo-სთან ერთად ელექტრონული კომერციის ზრდას უწყვეტად განაგრძობენ. რაც შეეხება Glovo-ს პარტნიორებს, კომპანია ისეთ საერთაშორისო თუ ლოკალურ ბრენდებთან თანამშრომლობს, როგორებიცაა Visa, Coca-Cola, TBC, BOG, PepsiCo, Unilever, Mondelez, Soplis Nobati, Heineken, Nestle, Pernier Richard, Brown Farmer, Diageo, Colgate Palmolive და სხვა. ეს არის ჩვენთვის დამატებითი გზა მომხმარებელთან ურთიერთობის, რომელიც აქამდე არ ქონდა. თქვენ იცით ალბათ, რომ Glovo McDonald's-მა შემოიყვანა, ჩვენი მოთხოვნით არის საქართველოს შემოსული Glovo, თავის დროზე ჩვენ ველაპარაკებოდით, ჩამოვიყვანეთ და დაუპირდით, რომ მისი მათი პარტნიორები გახვდებოდით, რომ მათ პლატფორმა ქონოდათ, იმიტომ რომ მასში როცა ჩვენ Glovo შემოვიყვანეთ, წინ ძირითადად ევროპის მარკეტზე იყვნენ, ბაზრებზე იყვნენ გასულები და ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი მოწინავე და პირველები, სადაც მათ გადაწყვეტეს შემოსვლა, იმიტომ რომ გარანტია ჰქონდა ჩვენი მხრიდან, რომ McDonald's-ი გვერდზე დაუდგებოდა და ასე შემდეგ. ჩვენ დღეს ვხედავთ McDonald's-ში, რომ Glovo ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს delivery ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გზა არის მომხმარებელთან ურთიერთობის. Glovo-ს და Visa-ს თანამშრომლობა ჯერ კიდევ 2019 წლიდან მიმდინარეობს, როგორც საქართველოში, ასევე უკვე სომხეთშიც რეგიონალური თანამშრომლობა შეგვიძლია ამას დავარქვათ. ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ შევქმნით ძალიან ბევრი შესაძლებლობა და დავასტიმულირეთ ვიზა ბარათების მფლობელები იმისთვის, რომ კიდევ უფრო ხშირად გამოიყენონ აპლიკაცია. ეს ხშირი გამოყენება აპლიკაციის კი პირდაპირ აისახება მცირე საშუალო ბიზნესებზე და ზოგადად ბიზნესებზე, რომლებიც კიდევ უფრო მეტი მასისთვის ხდიან თავიანთ პროდუქტს ხელმისაწვდომს და შესაბამისად ამ თანამშრომლობით ვანვითარებთ უნაღდო ეკონომიკას საქართველოში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Glovo Brands Day პირველი ღონისძიებაა, რომელიც საქართველოში გაიმართა. პრეზენტაციას Glovo-ს არსებული და პოტენციური პარტნიორები, მომხმარებლები, დამსაქმებლები და ინვესტორები ესწრებოდნენ, რა დროსაც მათ შესაძლებლობა მიეცათ პირისპირ გაცნობოდნენ Glovo-ს მენეჯმენტს. ახალი სტრატეგიის შესახებ პირადად მათგან მიიღოთ ინფორმაცია და რაც მთავარია, სამომავლო გეგმები განეხილოთ. მულტიკატეგორიული მიტანის სერვისის ბაზრის მოთამაშე Glovo, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ბრენდია, უკვე 3 წელზე მეტია საქართველოშია. მას შემდეგ, რაც Glovo საქართველოს ში შემოვიდა, ელექტრონული კომერციის ბაზარი მკვეთრად შეიცვალა. აპლიკაცია ბაზრის თითქმის ყველა კატეგორიას აერთიანებს და მომხმარებლის საჭიროებებს მაქსიმალურად ერგება. სწორედ ესაა Glovo-ს მისიაც, ყველაფერი ყველასთვის მარტივად ხელმისაწვდომი გახდოს.